ნიკოლოზ, მოგესალმები, თემქაზე მდებარე შატილის სტადიონიდან. ახლახან დასრულდა მატჩი თბილისის ინტერსა და გლდანის შორის და აი თამაშობდი მოედანზე და აი რა სიტყვი ამ თამაშის შესახებ, აი მეტოქეზე რა სიტყვი და თქვენს გუნდზე რაღა თქმა უნდა. ეს ძალიან მოსაგები თამაში იყო, თან ძალიან ვნერვიულობდით ყველანი და ჩვენი მოწინააღმდეგებიც ძალიან კარგი გუნდი არის და წარმატებებს ვუსურვებ მათ ყველა თამაშში და ჩვენ ასევე ჩვენ თავსაც. დიახ, აი სამომავლო შეხვედრებზე თუ შეიძლება რომ ბრძანოთ და მაყურებელს ტეტელაევისა რომ უამბოთ აი სამომავლო ვის შეხვდებით აცი თუ კონკრეტულად აი შემდეგ თამაშებში როგორ გახვალთ მინდორზე, აი რას პირდებით თქვენს გულშემატკივრებს აი დღევანდელი მარცხის შემდგომ? რომ დღეს რაც ვერ გამოგვივიდა იმას გავაუმჯობესებთ. და არ ვიცი, იმედია მოვიგებთ შემდეგ თამაშზე. დიახ, აი კონკრეტულად შენ აი რას ეტყვი მაყურებელს, აი პირადად შენ ძალიან კარგი ბიჭუნა ხარ და კარგი მოედნის ხედვა გაქვს და კარგი ფეხბურთელი აუცილებლად დადგები. თუ შეიძლება რომ არ ვიცი, არ მაქვს სიტყვები ეხა რა უნდა უთხრა ჩემ თავს. იმედია შემდეგ თამაშზე კარგად ვითამაშებ და იმედია შემდეგ თამაშზე გოლსაც გავიტან და მოვიგებთ კიდეც. მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ინტერვიუსთვის და წარმატებებს გისურვებთ, კარგად ბრძანდებოდეთ..